ფსალმუნი 117. ადიდე თუფალი, რადგან კეთილია, რადგან უკუნისამდია წყალობა მისი. იტყვის ახლა ისრაელი, მართლაც უკუნისამდია წყალობა მისი. იტყვის ახლა სახლი აარონისა, მართლაც უკუნისამდია წყალობა მისი. იტყვიან ახლა მოშიშნი უფლისა, მართლაც უკუნისამდია წყალობა მისი. სივიწროვიდან მუხმობდი უფალს, სიფართოვით მიპასუხა უფალმა. უფალი ჩემთან არის, არ მეშინია, რას მიზამს კაცი. უფალი ჩემთან არის, შემწედდა, მე ჩემს მტრებზე ვიზეინებ. უკეთესია დაყრდნობა უფალზე, ვიდრე დაიმედება ადამიანზე. უკეთესია დაყრდნობა უფალზე, ვიდრე დაიმედება მთავრებზე. ხალხნი ყოველნი გარს შემომერტყნენ, უფლის სახელით მართლაც ამოვწყვეტ მათ. გარს შემომერტყნენ და გარე მომიცვეს, უფლის სახელით მართლაც ამოვწყვეტ მას. გარს შემომერტყნენ ფუტკრებივით, ჩაქრნენ, ვით არცა ცეცხლი ძეძვისა, უფლის სახელით მართლაც ამოვწყვეტ მათ. ძლიერად მკრეს ხელი ძირს დასაცემად და უფალი შემეწია მე. ჩემი ძალა და სიმღერაა უფალი და ის იქნება ჩემი მშველელი. ხმა სიმღერისა და შეწევნისა წმიდათა კარვებში. უფლის მარჯვენა მქმნელია ძალის. უფლის მარჯვენა მომაღლებულია. უფლის მარჯვენა მქმნელია ძალის. არ მოვკვდები, არამედ ვიცოცხლებ და ვილაპარაკებ უფლის საქმეებზე. დასჯით დამსაჯა უფალმა, სიკვდილს კი არ მიმცა. გამიღეთ სიმართლის კარიბჭენი, შევალ და მადლობას მივაგებ მას. ეს არის კარიბჭე უფლისა, წმიდები შევლენში. გადიდებ შენ, რადგან მიპასუხე და გახდი ჩემი მშველელი. ქვა დაწუნებული მშენებლების მიერ, ქვა კუთხედი გახდა. უფლისაგან მოხდა ეს, საოცარია ის ჩვენს თვალში. ეს არის დღე, რომელიც ხქმნა უფალმა. ვილხინოთ და ვიმხიარულოთ მასში. გევედრებით, უფალო, გვიშველე. გევედრებით, უფალო, გაგვიმარჯვე. კურთხეულია უფლის სახელით მომავალი. გაკურთხებთ უფლის ტაძრიდან. ღმერთია უფალი და გაგვინათებს ჩვენ. მიაბით მსხვერპლის საბელით სამსხვერპლოს რქებზე. ჩემი ღმერთი ხარ შენ და გადიდებ. ღმერთო ჩემო, ხოტბას შეგასხამ შენ. ადიდეთ უფალი, რადგან კეთილია, რადგან უკუნისამდია წყალობა მისი.